მოგესალმებით Play Game. დღეს მე დაგაყვა გადავიღებთ ვიდეოს WoW-ის levelings-ზე, ა მარტო დღეს რამოდენიმე ვიდეოს გადავიღებთ. რაც შეეხება სერვერს. ეს სერვერი არის კატაკლიზმის. ნორმალური დროფი რაღაც XP-ან ყველაფერი გაიე. ხუთი level-ი ვარ, ერთი იმიტომ რომ ერთი კაცი მოკარგა, იქნებ გავიდე ხუთ level-ზე. ეს მოდი ეს quest-ი აიღებ. გამარჯობათ. ძა არა, ეს უნდა გუსვეს და არებას მასწავლის. მიგგონია ამას ახლა ადესი. აა, ვიღახ. იდეა იღე. დავედით. მიდი მოყვები. მიდი. ოკეი. ეს კვესტია მარტივია ძა. ხო, სხვა ჩვენ ჩანელზე არა მარტო WoW-ის, სხვა თამაშების ვიდეოები იქნება. აა, თავიდან WoW-ის, რა თქმა უნდა. WoW-ის აა, და მარტო ჩვენ არ გადავიღებთ, კიდე არიან 1-2. თქვენ ერთად დავხურავთ საინტერესო თამაშებს. დავით. აა, ეს კვესტი გვინდა ვითო? დავთავაზო. აა, გვინდა. აი, რა კიდე კვესტი? კი. ან წამო მაშინ ახლა ჩავხოთ ცოტა ესენი ეს. ო, ამაზე სიარსებები. ჩავხოთო? I tell it attack the target. ცოტადია. აი. დავაი მოდიოკ. რა შეიძლება ვოუს, ა? პირველი ვოვი, მეგონი ხო ცოტა თუ სწორად მახსოვს 2004-ში გამოვიდა, ხო? საკმაოდ კაი თამაშია, ჩემ საუკეთესო RPG-ში თამაში. გრაფიკებით შვედიალური აქვს. აა. ვიღაცები ამბობენ, რა ვიცი, გამიგია რა ცუდი გრაფიკები ბავშვური და რაღაცა სისულელე. ულაპარაკეთ ადამიანები. რა სისულელეა, გაიგე. კაი, ეს სულ ესეთი გრაფიკა. ულები აქვს, ხო? არა, ნაკეი რატომაცა. და სულ ესეთი გრაფიკა ექნება, იმიტომ რომ მოკალი შენ უკვე სტილის თამაშია. შენს მოკალი, ხო ჩააბარე კვესტი? არა. რა, რა, კეთხის ნიშანი არ არის? მაგე. მოდი მე რომ მეთე ჩააბარე. და რომელიმე აიჩი? რომელი? ბექი, ბექი აიჩი, ბექი. არა, რიგით რაღაც. კატაკლიზმი 2010 წელს გამოვიდა და ნაერე ნორმალურია, მე ლიშკინგი მეჩანია, მაგრამ წამო ეხა ცინცა. ცოტა წინ წავიწიოთ. წამო. ოიცა რა ბექი წეღარა ვითხარი ბიჭო. ჩააბარე ქვესტი? კი არ ვიც, ვერა. მოტო ვერა. ხო ის ზობები უნდა მოკლაის რაღაცები არ გადაბრიო ეხა. ეხა მოკლა. აი ესედი ეგე. 6-დან 6 არ გიჩვენებს. ალო. კვესტი вообще აიღე. აიღე მე. გამართო, ხო? ხო. აღებული მოკ. მე რამდენი გაქვს? მარჯვენა ნახე რამდენი გაქვს მოკლულა. აა 01 01 ეგრე აწერია და ერთი ობიექტივია მარტო. ზი შატო. აუ დებილი ხარ. ხო. ჩვენ ახლა დაუბრუნდებით ამ საუხსნი რაღაცასთან. ვენ დავბრუნდით და ჩამოვიწეთ ცოტა ქვემოთ. ეხა აქ რაღაც ქვესტებია. სხვა ჩვენს მე შევჭამე რა საჭმელი როიცი. სხვა სხვა. აიღება ეს ქვესტი. ой. ხო მოგდე. არა, ვი არ გადავრჩი. მაგიებიც ვისწავლეთ ამავიწყე რაღაც. აქ ჩემი ტრეინერია და აქ ვისწავლე პაუს იქ დღეს. იტავალ ვისწავლე და მოვალ რა, რო იცოდე სხვათა შორის. სასწავლი გაქვი წამოეთერი. აა, ხო, დასწავლე. არა, ქვესტაფერი გვიშენებს, აქ უნდა მივიდეთ. აუ, აქ რო დის მივალთო. დამიცადე რა. ოდი. ჩვენ ცოტა ხანი გავალთ მივალთ და მე შემოგიერთებით ისე. ო, ჩვენ ჩამოვედით. ეხა აქ ქვესტებია რაღაც. ბევრი სიარული. აიღე პაპო ეს ქვე.
Tura azgaus ra. Tajia. Aka ce modi aka tsarien. On chasavarebeli. Romeli avu akhe. Leos gevedi. O erti aigo meor chavare. Ehave. Bullet quest. Ciao bari. A, uite, Gordo tasks xeda o marchneo. Ke? Mai asta a cerit ca au cumva, vrei gonzo pa, mizareba magisa. Oge. Zama ha chau khotsot isini. Ara, she tu da bitsdi kh. Shesabavisa da bit dagetsevi. A, zama. Ora ce ხება კატაკლის. ერთი რამე არ მომწონს, მე რომ ამხელა სიცოცხლეები გააკეთეს და სტამინა მოუმატეს, მაგრამ თორე დანჩენი არ აუშავს. აი. მაი ჯეტია ჯობია ეხა თუ დაუფიქრდეს რა. ო, მართალია ეს კაცი. მოი წეღან ამ ვიღაცა მომკლა და აქ რა უნდა ხო? ა, გოგრები მომაკრო. ხო. ესეც უნდა მოკლას, ესეც გჭირდება. დაცხედავარ. Opa, ciao tegre. Kide roji shetsvales vapshe imena mtrianad megoni. Ro lechkinshi ro iqo ro unda kestana da ise unda mogekla. Ak ukve svana irata am bushsea zan di DPS. Tu damage. Qav ragatsis rogor igebe. Majan kromkas daachiri da ig. Gerda rarieps. Modi ak ta ig. Rarieps. Ras gitsers. Atarapis vapshe artsepkiga. Zamora. Ხო, მისი გავაკეთ. ურტყი. ურტყა და მე მოკალი შეკიანო. სხვა. ხო გეცლება, ე? კი. აბა. ეხა ორ სახეში ვაფეთო დანა. გოგდა. აი. თავიდან მაგარი ადვილია, მაგრამ ნერანა გართულდება. ვა. Arcane missiles. Modi eva kide daajiri, marjuna kromit imas daajiri, gogras. Ara asheba raps. Vobshe dasajiroa e gogra. O ara gihi albat, iset topo ikhar kvesti ara gihi jo. Is avigere 4 da 10 bichvere, uklav khalk. Erti tsali gak marto kvesti? Ho. Is gamomartvevine zmo. Es kho gamogartvevine, kai da ikit. O boar songze shetlo chegvizlio. Ana chiro alkinda. Ხო ხარათი ლეველია. კი. ნოდეს მოკლათა. არ უნდა გავფრინდეთ, აი ბარენში წავიდეთ. აი ბიჭები არ დაფრინავენ ბიჭო. აუჩი. აუ ვიღაც წერს კაიფში და ჯობია თავი შეიკავოს რა მარცალოსა. დიდი ვოისი გრო გიხარში. ბაბა. შევინი სად. მეიჩი ბევრი არაფერი არ შეუცვლიათ. ისიც კარგია, ეგრევე ადრიეებს ტალანტ და ნეთისპერი ეგრევე ჩამოგდის ან ინსტანტიან რამე ეგეთი რაც. როჯზე კომბატში შადოუსტეპი ჩამოდის თუ არსტები. ა თუ საბტეტლიში აი. ე ჯოი ბათლ რა უნდა. ხო, შადოუ პრესში, შადოუ ფორმა ჩამოდის, შადოუ ზერო გააძლიერებ ინსტანტად. ა ასე რა. ძამა. ძამა ხ კიდე კარგი ის არის რომ ტალანტს რო გააზრიებ რომელიმე ტალანტს შემთხვევით რო გააზრიებ რომ აღარ დაასეივებ დაასეივებას ითხოვს რა. ძამა. ბიჭო ის არ ქვია. ნეს დააჭირება. მერე. აა ნეს დააჭირე და მანდ ისა. კომბატის მე კომბატს დააჭირე. დააჭერი გავაძლიერო ესედი? და გავაძლიერე ხა. აუ ფროსტი რატო გავაძლიერე? აი მე ჩამოყრია რა უშოს. ზამა. აკეთა ამორჩი ის, ხმალი ამორჩი. და აღარ აიღო მე რეკვესტი. აუ ავიღე ქვესტი. დაიკიდე წამო მე რა მოვაკეთე. წამო, მარე. ოი თა ორი წამო.
მოდი. ამას ვარ. ო, კიდევ ვაპირებთ Warcraft-ის gameplay-ის გადაღებას, ძალიან საინტერესო იქნება და Naruto-ს მოყვარულებს კიდე რა surprise-ი დაი არის და დაინტერესებთ ალბათ. რატო არა, უჭერ უჭერ. აქ როჯის ტრეინერია მე დისტავლე მაგი. რომელი ესა? მოაწერიაზე. Train me. ო, კიდე რა, მთავარი დამავიწყდა. რა შეიძლება გულს, გულის ლეველები დაამატეს. ძალიან მაგარია. დავის. და მე რაც რო მაღალი ლეველია გულდი, მეთ უფრო კაი რაღაცები მოგდის თითოე პლეიერსა. მაუნთების. ყველაზე მაგარი ბაიც ანიმაცია ხა. ჩუკუ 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 როდა. Train. და ჩაშან გამოვიდა პანდარიანი ამ შემდეგი ვერსია. არა, ჯერ კაი სერვერები არა. ისე მაგარია ძა, დამევას. ოფიციალურ ტრეილერში შევიყვანეთ. ძალიან მაგარი ტრეილერია. ძალიან მაგარი ტრეილერიო. სახო, სახო. წამოიხა. ბრილში უნდა მივიდეთ ახლა. ხო და რომივარ დაგიბრუნდებით ისე. აკა. ბრუნდით. ბრილში ჩამოვედით. იე. და ხო, აქ დავთვალე ცოტა ქალაქი წამო. ეიც ბაუში. ნა მონტები. მონტები ჩიტავს და რაღაცეები რა. დავბაუდეთ. არა, არა, ჯერ ვერ აუცილებელი და პირველს. სამა ხა ისურიოთ. და და სახლი მას ქნათ აქ. დუბუდუბუდუ. ეცე. მოსაჭმენი რაღაცები მაქვს. ხო, როგორ წევანო ამბობდი. აი, ის რო გავაძე ფროსტში, ოთე ელემენტალი ჩამოვიდა და ფროსტი არ მინდა პვ-ისთვის, ამიტომაც ჩამოვყრი. სავარაუდოდ დღეს დაიდებდა Warcraft-ის gameplay-ით Naruto-ში. ნუ ცოტა ვიმათხოვრე და გოლდი მოკემო. წამოიხა. გავფრინდეთ პრი არა პრიდან ორგრემაში ჯერ. ჯუჯუ ბატარებელი. მაგრამ ფაიერი რო გავაზლიერე, უცებ ჩამოვიდა ინსტანტად. Fire blast. აუ, აუ, გაგვას როტო. თუდია. აი. ჩანჩან. Yeah. მოდი. მოდი გეჟა. ჩუკუ ჩუკუ ჩუკულე ჩუკუ ჩუკუ ჩუკულე არა ბედა სიღერა საერთოდ ბედა აა ეს არის ოგრიმარის ზეპელინი ო მალე რა იმედია არ გათიშო არ მომალე ანუ გავთიშო მაში გათიშე და მოგვიწევს ხოლმე გათიშო, თორე ძალიან დიდი გამოვიდეო. დაუბრუნდებით რომ მოვა. ნო, მოვიდა ზეპელინი. მოფრიდა, მოფრიდა და შევფრიდე. აჰა. რეიზა გაქრის, რა? ო, ესეც ისე იმას ქნის აქვია. ლიჩკინგთან შედარების ესეც რაღაც განახლისავით რა, რატო გააკეთეს არ ვიცი. სოფლიეს ვეღარ ხედავ. აბა PvP-ს გამო რა. აი სადაც შევძვეს, იმზე PvP არ ვარ. PvP და პირატები ვაჩე. აი ხომ მე ჩემი ჯარტი კომპიუტერის გამო დაბალ გრაფიკებს ამეთქვა. ისე კაი გრაფიკები აქვს. გითხარი მე გადავიღე მეთქი რა. აი აუ არაუ დაი. ანა თამაში არ იცი და. ვირ ო აი. ვახავს თავში ხო ვიცით? მაგას მე გადავიხ. მაგას მე გადავიხ. კი კი. მე შეიძლება თავზე. ჯეირან, ჯეირან. ჯეირადი. მე დაგაფრენ. ვა, წავედი წინ. ა რა მაგარი პირსინგი ახლა ხე წვეში. გობლინსაც რო პირსინგი ექნება რა. წვეისინგი. ჩემი კაცი თვები და ხაჯას იღებს. თვებიდან არა ის. აი ზურგიდან.
მარ ჩასრო თვეები და დიღეს. იმ ხარა ის კაფე იროგაზი გაკეთება. ოპა. იმ ხელა შრუტეა. შრუტე ბაშრუტეს თუ ჩავადი ჰო. აი ვაი ვაი. ვა ჩახარი ხა გევზი და რა კოჩი. იმიტომ შენ გადახვედი. ა მე თუ გადავე. შიბა. ა შიბა. შო შო შო. აა როგორ დახტე მოკვდები? ეგ არ ვარ მე. აუ გადმოხტი გადა. აა ოპ. გადმოდება. კეი. როგორც მეც კარგად აა ოჯახში როგორ ხარ? რა იცი რა ის. სადაა შესასვლელი? სათხა რა ის. აგერე ოი. წავიდა ბიჭო. ვაიბეშ კიდევ შუას ჩავარდი და დავიბრდებოდი კიდევაც. ა დაიბრდებოდი. იმიტომ შეჩავარდიღო. დივდი. ო სახლი აქ არ ვიყიდოთ შე. ბაზრო ვაგზალი აქ სახლი ატო დაიყიდო ნორმალურად. ცელანდე? ო ოგრი მარინა, აი როგორი შეცვლილია ლიჩკინთან შედარე. აი. ვაფშე შეცვლილია તો. ადრო იყო ლიჩკი. თალკე იქით აი წინ არის გაკეთებული თალკე რაც. ადგილი და ხო რას თავარია კიდე. უბრალოდ ესეც შეიძლება აქ ვარკრაფტში ორკებს აქვს პატარები. ო რა. წერიალი მას დაგოვს. რაც თავარია ეს კაია რომ ფლაინგ მაუთით შეგელია იფრინა. ან მარტო იქ მოტრენში და იქ დალარანის გარეთ ვიღან იმას ის არა. ყველა შეგელია ფრინა. აი, საქმეზე ხა წავედი, რას დახტუნდო. ხო. ეხა მოკლედ დღეს მოვჩეთ რა ამით რა. თორე ძალიან გაგვიგრძელო და ყოლე გადავიღოთ უკვე Part 2. Part 2. Კარგად. ახანს. Bla bla.